საღამოს ეთერის სპონსორია კრედიტორი. ყველაზე სწრაფი იპოთეკური სესხი 2%-ში. დაგვიკავშირდით 2-373-375. კრედიტორი, თქვენი ფინანსური მხარდამჭერი. Ასე დისკუსია ერთმანეთს ხელის შეშლის გარეშე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, როგორც უკვე თქვით, გუშინ დაარეგისტრირა საინიციატივო ჯგუფის განცხადება, რომელმაც ქვეყანაში ქორწინებასთან დაკავშირებული რეფერენდუმის საკითხი უნდა გადაწყვიტოს. გრიგოლ გეგელია სურდა რეპლიკა ეხლა და გადავდივარ ლიკა ჯალღანიასთან შემდეგ. დიახ, ბატონ დიმიტრის მინდა გამოხმაურო, ძალიან სამწუხაროა ბატონ დიმიტრი, კარგად იცის ჩვენ ბევრთაში ყოფილად ერთად, ზოგადად კარგად იცის ჩვენი პოლიტიკური შეხედულებები. ძალიან სამწუხაროა ბატონ დიმიტრი, რომ აი ამ ხერხებს მიმართავთ. მე მიმართვით თქვენი აზრით ეროვნული იდეოლოგიის თუ ეროვნული ინტერესების თუ რაც არის ეს ბუნდოვანი წარმონაქმნი, აი ამის ტრად მაცხადებთ და ნეოლიბერალად მაშინაც სულ რაღაც ერთი თვის წინ მე ვთარგმნე, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე დიდი წერილი ნეოლიბერალიზმის კრიტიკა, რაც კი არსებობს ქართულ ენაზე, შეგიძლიათ გაეცნოთ გვერდზე European G. მე ვარ მემარცხენე, შესაბამისად მე ვერასდროს ვერ ვიქნები ნეოლიბერალი, რადგან ზუსტად საპირისპირო მინდა ეკონომიკურადაც და ბევრი ღირებულების მხრივაც. თუმცა ეს არ გულისხმობს იმას, რომ ვიყო ფაშისტი ან არ ვისავდე ადამიანის ანუ ფაშისტები არიან, ეს მიტოვი ფაინდა. მე ამინდა, არა, მე ამინდა მზას მიმართო. მე ამინდა მზას მიმართო. მე მარქსისტი ვარ. არა, მარქსისტი არა ვარ. არა, მარქსისტი არა, არა, არა ვარ. ლენინისტი, ლენინელი თუ როგორ არის? არა, დიდი ბოდიში ძალიან ხო და სასაცილო გახდება. აბა, ეხლა ჩვენ რატო არ ფაშისტები ماشي? არა, მე ამიწოდებდი თქვენ ფაშისტები. დიდი ბოდიში. ჩემი ბრალია. დიდი ბოდიში. ჩემი ბრალია. ქაოდა და მკითხა და მე დავოდასტო რომ არა, ამიწოდებდი შენ და ჩავერ. არა, დიდი ბოდიში. ეს ბავშვები და გადავდივარ ლიკას. დავასრულებდი თუ შეიძლება პირველ რიგში ეს. მე მარქსისტი არა ვარ, მე ვარ არა მარქსისტი. მე მარცხენა ესეც არსებობს ცენტრიდან მარცხენა, მაგრამ ჩემ თავზე სასაუბროდ აკმოსული არა ვარ, ჯერ არა ვარ წინ საერთო კამპანიის შართული. თქვენგან განცხოვებით, თქვენგან განცხოვებით, ამიტომ მე არ პოპულისტობ არაფერს. თქვენ ორისგან განცხოვებით, ვისაც კერძო პოლიტიკური ინტერესები გაგაჩნიათ, ამაში თუ არაფერი არ არის, მე შევარ ერთხელ ვიბრძოდე, მაგრამ ამ ხერხებით არასდროს არ ვიბრძოლებ. ერთ ვიტყვი თუ შეიძლება. იგი ეხავე ბატონ დიმიტრი გაძლიერებს. ძალიან მოკლედ რომ ქართული პოლიტიკური ელიტა არის გაბანკროტებული. ქართულ ხალხს ვერაფერს ვერ სთავაზობს, ამიტომ ფაშიზმს არასებული საკითხებით ერთს გავახსენებ ყოველას, რომ გიორგი თარგამაძემ დაიწყო ეს ტენდენცია. ეს იყო 2000 ესე იგი წინა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ დადიოდა ესე იგი ქუჩიდან ქუჩამდე და აგროვებდა ხელმოწერებს, რომლის მიხედვითაც უნდა აკრძალულიყო ფენომენი, რომელსაც არავინ არ ითხოვდა და დღესაც არავინ არ ითხოვს. კარგი, გადავდივარ დიმიტრი ვოკიფაი. სანდრო მოგცემ სიტყვას, გისმენთ ბატონ დიმიტრი ბძარი. ხმა რა უმიღია საერთოდ უბრალოდ. თელი გადაცემა დასაწყისი თქვენ, არა, თქვენ ისაუბრეთ და ეხა დაგისვავთ კითხვას ისევ. მე მას უხსენებ. და ადავდავოთ ერთმანეთს. გისმენთ, მოკლედ მოკლედ პასუხისთვის და ლიკასთან გადავა. მემარცხენეობაში არც მემარჯვენეობაში არც ნეოლიბერალიზმში და არც ნეოკონსერვატიზმში არ მდგომარეობს. საკითხი ეხება ვართ თუ არა სოდომიის აპოლოგეტები ჩვენს ქვეყანაში. რეალურად ხედავთ, რომ თელ მსოფლიოში პოლიტიკური სპექტრი დაპირისპირებულია სწორედ იმ ნიშნით, მოახდენენ თუ არა ისინი ერთ სქესიანთა ლეგალიზაციას საკუთარ ქვეყნებში. არავინ ამას არ ითხოვს, ბატონო დიმიტრი. ბოდიში, დიმიტრი, გამადებლები, ბატონ დიმიტრი, გრიგო, მე არ მინდა რომ გიჭირდე უზრდები, მაგრამ შენ ძალიან ცუდად იქცევი უკვე ეთერში. მე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ შენ შენიშნა მოგეცი ძალიან დელიკატურად. მაგრამ მე გეუბნები. შენი საქმე შეგუინება ბატონო. რატო? შენ აწუე ჩვენთან სტუდიაში ძალიან კარგად ჩანს, რომ ბატონი გრიგოლიც, ქალბატონი თათაც, ჯერ ქალბატონი ლიკას პოზიცია არ გვაქვს, მაგრამ ვერ მივახციეთ ქალბატონი ლიკას პოზიცია, რომ ისინი არიან სოდომიის აპოლოგეტები. ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს? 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 რას ავიდეს თუ არა საქართველოს კონსტიტუციაში. ძალიან მარტივი, ძალიან რაციონალური, ძალიან უბრალოდ შეგვიძლია ჩვენ არისხოს პასუხი გავცეთ, რომ რატომაც არა ის რაც არის სამოქალაქო კანონმდებლობით უკვე ჩანაწერი გარანტირებული, რატომ არ უნდა ძალიან მოკლედ მაგალითად სამოქალაქო კონსტიტუციავით ანტიდისკრიმინაციური კანონი
ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ რეალურად როდესაც რეფერენდუმის ჩატარებაზეა საუბარი, კონსტიტუცია და ისევე როგორც დანარჩენი კანონმდებლობა ცალსახად უთითებს, რომ რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს მხოლოდ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს არ მიგაჩნია თქვენ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საკითხებზე. რა თქმა უნდა, არ მიმაჩნია რეფერენდუმი შეიძლება. ჯერ ერთი თათამაც არაერთხელ აღნიშნა და ბატონმა გრიგოლმაც არაერთხელ აღნიშნა ის, რომ რეალურად LGBT თემს არასდროს არ მოუთხოვია, რომ ამაზე საუბარი დაწყებულიყო, მაშინ როდესაც მათ ნამდვილად იგივე ჩვენ მაისთან დაკავშირებით არ ვიცი რამდენად დანარჩენები თქვა სხვა ეს ჩემი
სხვა რესპონდენტები არიან ამის შესახებ ინფორმირებული, მაგრამ საკმაოდ ბევრი სიძულით მოტურებული ძალადობის საქმე მოხდა. თუმცა მოთხოვნით შეიძლება თუ არ მოითხოვოს. ანუ ამ დისკუსიაზე არ შეუძლია. მე ისაა როგორც პროფესიონალ გეკითხები, შეუძლია თუ არა მოითხოვოს. აი, იცით რა, ერთ დეტალს ვიტყვი, ერთ დეტალს ვიტყვი. ლიკა დაასრულებს და სამ დროსთან გადადივარ, შემდეგ ისევ და მე არ დამისრულებია ის, რომ შესაძლოა რეფერენდუმზე საუბრობთ. ცალსახა ჩანაწერი არის, გარდა იმისა, რომ ეს უნდა შედ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, ცალსახა ჩანაწერია, რომ კანონის შეცვლისთან გაუქმებისთვის არ შეიძლება და ასევე მეორე მნიშვნელოვანი ჩანაწერი, რაც არის არგუმენტი იმის, რომ ეს რეფერენდუმი არ არის სწორი, ეს არის, რომ ის არ უნდა ზღუდავდეს ადამიანის უფლებებს. ეს ზღუდავს, ეს ნამდვილად ზღუდავს. ის ჩანაწერი ერთი წუთ დავასრულებ და გაიგებთ, რასაც გულისხმობ, კონსტიტუციაში არსებული ჩანაწერი ცხადია, ეს არის ზოგადი და ზოგადიც უნდა იყოს. თავისი არც თუმცა ესეთი კონსტიტუცია ჩვენ მივიღეთ, ეს იმას არ ცხადია, ის იმას არ ნიშნავს, მაშინ ვთქვათ კონსტიტუციის შექმნელმა გაითვალისწინეს, რომ აზრის ტრანსფორმაცია მოხდებოდა, მაგრამ მომავალში ეს აზრის ტრანსფორმაცია აუცილებლად მოხდება. მაგრამ დღეს სამოქალაქო კოდექსში არსებული ჩანაწერი ნამდვილად უზღუდავს LGBT თემს, ქორწინების უფლებას და ამაზე სპეკულაცია ნუ აღარ არის საჭირო ეს რეფერენდუმზე რომ გავიტანოთ. დიდი მადლობა ლიკა, ეს იყო ლიკა ჯალაღანიას პოზიცია, გადმოდივარ ბატონო სანდრო თქვენთან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს საკითხი, რომელიც გადის რეფერენდუმზე. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ეს მთელი თქვენი ინიციატივა თავისი არსით არის სწორედ ჰომოფობიური, ის რაშიც გადანაშაულებენ ყოველთვის თქვენი ოპონენტები? რატომ არის სანდრო განსაკუთრებით ნაკლებად მაინტერესებს, ნაკლებად მაინტერესებს მე ჭინკები რაში მადანაშაულობენ? მე მაინტერესებს ჩემი ქვეყნის, ჩემი შვილების მომავალი და მე მაინტერესებს ჩემი ერის აბსოლუტური უმრავლესობის აზრი. რაც შეეხება ახლა აი ამ საკითხს. თუ კი ეს საკითხი ისედაც გადაწყვეტილია, თუ კი ამ საკითხში არანაირი კითხვის ნიშნები არ არის და თუ მეორე ხარისხოვანი არის ეს საკითხი, რატომ არიან ჩინკები ესეთი გამწარებულები და რატომ მოითხოვენ იმას, რომ რეფერენდუმი არ ჩატარდეს? ვერ ხედავთ, ეხა მე რატომ უბრალოდ განსაკუთრებულ ურთიერთობას ეხა მასზე არ ვიტყვი, მაგრამ აი დანარჩენებს სხვა ჩვენს რომლებიც აი ამ ჩვენი სტუდიის მიღმარიან, ვართ კვილებიდან ოფლი გაზდით, რათა ეს საკითხი რეფერენდუმზე არ დადგეს. ისინი ყველაფერს იზამენ, ყველაფერს აკეთებენ. აი გეკუთ ახლა საჭიროება რაში არის? საჭიროება რაში არის? ეხლავე გეკუთ. ბატონმა დიმიტრი ლორდგიფანიძემ ბრძანა აბსოლუტურად ლოგიკურად, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცით საქართველოს უახლოესი ისტორია. არ ხსოდეს საქართველოსში არანაირი რევოლუცია იქნებოდა, ეს თუ პოლიტიკური ცვლილება არ მომხდარა არც შიმშილის, არც უფულობის და არც რაიმე სოციალური პრობლემის გამო. ქართველი ერი გამორჩეული არის იმითი, რომ ქართველი ერი სწორედ ეროვნულ სახელმწიფოებრივი იდეების გამო გამოდის ქუჩაში და ახდენს გარკვეულ ცვლილებებს. მე როდესაც დღეს ეხლავე აი ბოლომდე მაცადეთ, რა შეიძლება ზუსტად 3-4 წუთი მჭირდება. როდესაც დღეს ჩვენი ოპონენტები მე მესაუბრებიან, რომ თავი არის, რომ ვიღაცა საჭმელი არ შემოჯახს, არ აქვს საჭმელი, თუ სიმართლე გინდა გითხრათ. აი ხა მე პირადად პირდაპირ შევაცხადებ, მინუსი მაქვს დაახლოებით 550 ლარი ჩემს აკრედიტო ბარაძე და იმაზე ვფიქრობ, როგორ გადავიხადო ეს მინუსი, რათა არ დამიყადანო რამე იმაში. არა ვარ მე დალხენილი, მაგრამ მიუხედავად ამისა და საკმაოდ ბევრია. ჩვენ ერთი სოციალური წრის წარმომადგენლები ვართ. ჩვენ არც მილიონერები ვართ, არც მილიარდელები ვართ და არავინ არ. ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და ყველა ერთნაირად ცხოვრობთ. და ვერ ვიტან იმ ადამიანებს, რომლებიც თანამდებობებზე გაზრუნდნენ და მილიონები იშოვეს. და შეგიძლიათ ჩემი ამონაწერები ნახოთ. მაგრამ ვალიდ სამოვედი მინისტრის მოადგილეობიდან, ვალიდ სამოვედი. და ეხლა მე მინდა თქვა ერთი რამ. ეს ყველაფერი იცით რას მაგონებს? ხალხშია და რა დროს ეს არის? 80-იანი წლების ბოლოს, როდესაც ჩვენ ვიწყებით ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ხელმძღვანელობით ეროვნული მოძრაობა, როდესაც დაიწყო, მაშინ კომკავშირლები სწორედ ამაზე გვესაუბრებოდნენ. რა დროს საქართველოს დამოუკიდებლობა, როდესაც აქ სასურსათო პრობლემები არის გადასაწყვეტი და იმის რა ქვია გორბაჩოვის პერესტროიკის რაღაც ეკონომიკურ ნაწილი არისო. ის შეწევდა და ქართველი ერის წინაშე იცავ თითოეული ჩვენთაგანი, რომ სოდომი და გომორის ცოდვის წარმომადგენელი არ მივცემ ჩვენი ქვეყნის ოკუპირების უფლებას და საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებ, მოვიდნენ, ხელი მოაწერონ, გამოხატონ თავიანთი ნება და ყველას დაანახონ, რომ საქართველოში მუდმივად იქნება ეროვნულ ღირებულებებზე და ტრადიციებზე დამყარებული
ევროპული ქვეყანა, რომელიც წავა წინ და რომელიც ეკონომიკა საქართველოს და სადაც ცხოვრობენ ქართველები. აი ეს არის ჩვენი სანდრო. ეხლა უნდა მაცადოთ, გადავდივარ უკვე ბოლო შეკითხვები თათა ცოფურიშვილთან. თათა, გისმენთ თქვენი სათქმელი ყოველგვარი ხელის შეშლის გარეშე. ანუ ეს არის ამ რეფერენდუმის საინიციატივო ჯგუფის ორგანიზატორთა აი ესეთი განმარტება. როგორ ფიქრობთ, წავა ამ რეფერენდუმზე საქართველოს მოსახლეობა? ეცეთ რა შესაქმე, ეს რეფერენდუმი, როგორც მე მგონი ყველა აღნიშნა, მათ შორის თვითონ ამ რეფერენდუმის ორგანიზატორებმაც რეალურად სურათს არ ცვლის, ხო? იმიტომ რომ ქორწინების საკითხი დარეგულირებულია სამოქალაქო კოდექსით და ეხა იმისი რწმუნება რომ სანდრო 95 და იმის სიტუაცია რაღაც უმრებზე უნდა გადავანათ უკაცრავად. არა, ეცეთ რა შესაქმე, მე მგონი ბატონი სანდრო არის მოტივირებული და მე მგონი ოპონენტებიც ამბობენ იმას, რომ საკითხი არის დარეგულირებული სამოქალაქო კოდექსის მიხედვით და იქ უკვე განსაზღვრულია, რას ნიშნავს დღეს ქორწინება საქართველოში. და იმისი მტკიცება, რომ მხოლოდ კონსტიტუციას აქვს, ესე ვთქვათ, კანონის ძალა, მაშინ სხვა კანონებს არ აქვს ძალა და სხვა კანონებს ჩვენი ოპონენტები პატივს არ სცემენ. ეს არის ერთი კითხვა, რომელიც ამ შემთხვევაში ლოგიკურად ისმის და აქედან გამომდინარე, ვინაიდან საკითხი უკვე გადაწყვეტილია ქართული კანონმდებლობის თანახმად, ამ საკითხის რეფერენდუმზე აქტუალიზაცია ამ საკითხის გარშემო მოსახლეობასთან სიარული და ამ გარშემო ეს საკითხის აღწერა ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, ქალბატონო ინგა, რომ შესაბამისად მოსახლეობის გადაძილობრივ დეზინფორმაციაში შეყვანაც მოხდეს იმ თვალსაზრისით, რომ მათ უთხრან, რომ თუმე ვიღაცა მათ თავს ახოს ერთნაირის ქესის მქონე ადამიანების ქორწინებას თავს და ამიტომ თავი უნდა დავიცვათ ამისგან, აი როგორც ბატონი სანდრო ამბობდა, რომ ხოდომის და გორომეოვის ცოდვის წარმომადგენლები ქვეყნის ოკუპაციას აპირებდნენ და ქვეყანა ოკუპირებულია რუსეთის მიერ და მოდით იმისგან დავიწყოთ. არის ოკუპაციის და ქვეყანაში არის პირდაპირ პროპორციული რუსული განწყობების ზრდისა. ეს არის უბრალოდ ამპლიტუდა, რომელიც მუშაობს და ძალიან სამწუხაროა ის, რომ როდესაც შესაბამისად ამ საკითხის გარშემო კამპანია წარიმართება და როდესაც ამ საკითხის გარშემო კამპანიისას ეტყვიან ქართველ ამომრჩევლებს, რომ ეს ცვლილება კონსტიტუციაში საჭიროა, იმიტომ რათა დასავლეთმა ჩვენ თავზე ის ამოგვახდოს, რაც ჩვენი ტრადიცია არ არის. აი ეს ნარატივია სწორედ საშიში, იმიტომ რომ ამას უყობა პრორუსული განწყობების და კიდევ ერთხელ ვიტყვი უბრალოდ, დასავლეთი ამას არ ახობს საქართველოს თავს, ამას არავინ არ ითხოვს საქართველოში, მათ შორის არც ქალაქის ადამიანები, ვისაც შეიძლება შეხებოდა ქორწინების შესრულება. ლგბტ თემის საქართველოს არ ითხოვს. არც ეს მადლობას გადაუხდივ მშვიდობები, ბატონო დიმიტრი, ერთი წუთი გაქვთ, ჩაატიეთ თქვენი სათქმელი და გრიგოლ გეგელიასთან გადმოვალს. დიდი მადლობა, ქალბატონო ინგა. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, არანაირ ემოციებს აღარ აყვები, მხოლოდ სამართლებრივ საკითხით შემოვიფარგლებ. საკითხი ეხება იმას, რომ ზუსტად ერთი თვის წინ რასიზმისა და შეუწყნარებულობის საკითხებზე მომუშავე ევროპულმა კომისიამ გამოუგზავნა 23 რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლებას და მათ შორის ერთ-ერთი არის სწორედაც რომ ერთსქესიანთა პარტნიორული სამოქალაქო უფლებების რეალიზაცია და მიზეზი შეკითხვის სახით დასმულია, თუ რა არის მიზეზი იმისა, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ვერ ხორციელდება უკვე აღებული ვალდებულებები, რომელიც საშინაო დავალების დონეზე საქართველოს აიღოს სწორედ 2014 წლის შემდგომ, მას შემდეგ რაც ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღო ერთულოვნად საქართველოს პარლამენტმა და სწორედ ანტიდისკრიმინაციული კანონის მოქმედების ერთ-ერთი ვალდებულება იყო ერთსქესიანთა პარტნიორული ურთიერთობების სამოქალაქო რეგულაციის დაწესება ქვეყანაში. ეს რომ არ განხორციელდა, ამის გამო ევროპული კომისია საქართველოს ხელისუფლებისგან ითხოვს პასუხს. ამ პასუხთან დაკავშირებით და ამ რეკომენდაციასთან დაკავშირებით ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად მალავენ და ჩქმალავენ ამ ინფორმაციას. სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ საზოგადოებრივმა ჯგუფებმა იმოქმედონ ძალიან აქტიურად და მე მადლობას უხდი სანდრო ბრეგაძეს, სოსო მანჯავიძეს, ზვია ტომარაძეს, ჩემს მეგობრებს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს და ხვალაც დადგება ამ მეტად მნიშვნელოვან საკითხის გარშემო. იმიტომ რომ ეს არის რეალურად საკანონმდებლო ინსტრუმენტები, რომლითაც უნდათ, რომ საქართველოზე იქონიონ აბსოლუტური გავლენა.
გავლენა და ჩვენ როდესაც ვიწყებთ ამ თემაზე საუბარს რუსულ ნარატივს შეგვახსენებენ ურას უკაცრავად და სხვათა შორის ბატონო დიმიტრი ვეღარ მოვა სხვათა შორის ჩვენ ზადავართ რომ აი ეს საკითხი გავხადოთ ჩვენი ეროვნული კონსოლიდაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ ეს იყო დიმიტრი ლორთქიფაინძე ლიკა ასევე ძალიან მოკლედ უნდა ბძანოთ თქვენ და გრიგოლ გეგელიასთან გადმოვალ შემდეგ ანუ დიახ ანუ პირველ რიგში ეკრის მსგავსი რაღაცა მის რეკომენდაციებში არ არის ძალიან სამწუხაროა რომ სწორედ ესეთ რაღაცაზე მოხდა ყურადღების გამოხმა მაშინ როცა ეკრი მცალსაღად მოითხოვა რომ სახელმწიფო მაღკვეთოს ჰომოფობიური და ტრანსფობიური დანაშაულები რომელიც საქართველოში მრავლად მოგვეპოვება და მე არ შემიძლია სწორედ ამ ჰომოფობიური და ტრანსფობიური მოტივით ჩადენი დანაშაულების ესეთ გაძლიერება 17 მაისად სწორედ აი ამ ადამიანებს დაუკისრო პასუხისგებლობა და სხვა უმრავლესობის წევრ ადამიანებს და პოლიტიკურ სუბიექტებს რომელიც სიძულვილის მთხევით ფაქტობრივად აი ამ ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებით იანვრის შემდგომ ფაქტობრივად თავადვე ხელი შეუწყეს და შექმნეს დაუჯალობის სინდრომი სახელმწიფოში ასე რომ ეს მათი პასუხისგებლობაა რომ ადამიანები ყოველდღე ხდებიან დანაშაულის და ცემის და ძალადობის მსხვერპლები. წარმატება მინდა გისურვო ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან გრიგოლ და სანდროსთან მაქვს ერთი კონკრეტული შეკითხვა უნდა ჩავეტიოთ ზუსტად წუთნახევარში და ვანაცელებ ამ დროს. კი ბატონო ეს ძალიან მოკლედ თქვა. რამდენიმე მითმა გაიჟღერა ჩემ შესახებ და ჩემი თანამოაზრეების და ჩემი პოზიციის შესახებ ამიტომ ძალიან მოკლედ ვთქვი პუნქტებად. პირველ რიგში მე არ ვარ ქორწინების მომხრე, მე ეს დამიფიქსირებია ადრეც, კავკასიის ეთერში და მე მგონი სხვა ეთერებშიც და საჯაროდ ყველგან დავაფიქსირებ ახლაც. ეს არ განიხილება, არავინ არ დაიჯერსო ვინმე ითხოვს გეი ქორწინებას. მე მთელი ეთერია მოგეხსენებათ, ვკითხულობ კონკრეტულად ვინ ითხოვს გეი ქორწინებას და არავინ არ ითხოვს, გარდა ვიღაც უცნობი მოქალაქისა ვინმე ტატეშვილისა, რომელიც არ ვიცი ან სულ ჩქვაზე არ იმყოფებოდა ბოდიშ ამშაფასებისთვის, ან ამ სახიაზისგან შორს იყო, ან კიდევ შეთანხმებული იყო სხვებთან, რომ ეს თემა წამოეჭრა წინ. ეს საკითხი არ დგას, ეს ერთი და მეორე რიგში საკითხი ვერასდროს ვერ იდგება ქართველი ხალხის დემოკრატიული თანხმობის გარეშე. თქვენი და ჩემი, ესე იგი, ხმის გარეშე ეს საკითხი არასდროს არ დგება. ეს არის დიახ, ესე არის, არა? ვერც ევროპა, ვერც ევროპა, ვერც ჩინეთი და ვერც ავსტრალია ჩვენ ვერ მოგთხოვს, რომ ჩვენ გეიქორწინება დავაკანონოთ. ეს თუ კი ოდესმე მოხდა, იქნება ჩვენი გადაწყვეტილება და თუ ჩვენს უმრავლესობას ეს არ უნდა, ეს არ მოხდება. ამიტომ ეს არის არსაიდან მოტანილი საკითხი და თუ შევა ასე დავამატებ, რომ ანტიდისკრიმინაციო კანონს, როდესაც ის მიიღეს, არაფერი არ შეუცვლია. ჯერ კიდევ უძველესი დროიდან, უკვე შევანაძის დროიდან, უკვე კონსტიტუციაში არსებული მუხლები გაამყარა, რაც არის კარგი, იმიტომ რომ მე, სანდრო ბრეგაძე, დიმიტრი ლორთქიფაინძე, თითოეული თქვენგანი დაგვიცვა უკეთ. გეი კი არ დაიცვა, არამედ თქვენ დაგიცვათ, მე დამიცვა, ინგა გრიგოლია დაიცვა და სანდრო ბრეგაძე დაიცვა. ყველა ჩვენგანი დაიცვა. აი ამან რატომღაც მაშინ ირაციონალური მითი წარმოშვა, რომ ეს თურმე უდრის გეი ქორწინებას, არ უდრის და არასდროს იმ პუნქტებით გეი ქორწინებაზე არ გადავა სხვა და ვერ გადავა ლეგალურად. ეს საკითხი არის თითიდან გამოწვეული და თითოეულ ჩვენგანს გვაშინებენ წინასაარჩევნო. მადლობა გრიგო. არ შევშინდეთ, არავითარი რეფერენდუმი არ გჭირდება. წარმატება თქვენ და სანდრო, ძალიან მოკლედ უნდა დაასრულოთ. აი რადგან თქვენ ხართ ამ საინიციატივო ჯგუფის ლიდერი, რისი იმედი გაქვთ რომ არჩევნებამდე გავა ეს საკითხი რეფერენდუმზე? კი, რა თქმა უნდა, ბატონო გრიგოლმა ღია დააფიქსირა რომ ის ეწინააღმდეგება გეი ქორწინებას, რისთვისაც დიდი მადლობა მას, მაგრამ მე მინდა მას ის დავარწმუნო, არა, ის დავარწმუნო რომ თუნდაც აი დღეს ჩვენი ოპონენტები ისინი გულის სიღრმეში ამის მომხრეები არიან და საკმაოდ ბევრი ადამიანი ამაზე შემდგომში მეკითხეთ. მე უბრალოდ ერთი რამ მინდა ვთქვა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ პრევენცია იმისა, რაც შეიძლება მოხდეს. ანუ ეს თითიდან გამოწვეული კი არ არის. საქართველოს კონსტიტუცია არის უმაღლესი კანონი ჩვენს ქვეყანაში. ორგანული კანონი არის მისი ქვემდებარე აქტი. ორგანული კანონი მოდის წინააღმდეგობაში კონსტიტუციასთან და ეს ჯგუფები სწორედ ამ მომენტს უცდიან რომ საკონსტიტუციო სასამართლოს შეიტანონ სარჩელი და ამიტომ გაუქმონ ეს ყველაფერი. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ რომ ერთხელ და სამუდამოდ უარი უთხრათ გეი ქორწინებას, უარი უთხრათ ქართულ მოძულეებს, ვიაროთ მართლმადიდებლური, ქრისტიანული და ეროვნული ძით. ანუ არჩევნებამდე ჩატარდება რეფერენდუმი. არჩევნებამდე, არა, არჩევნების დღეს ჩვენ გვინდა რომ არჩევნების დღეს ჩატარდეს. რეფერენდუმი, რადგანაც აქ იქნება ძალიან მცირე დანახარჯები, ფინანსური დანახარჯები და საქართველოს მოსახლეობის 99% ეტყვის უარს აი იმ მოღალატე ორგანიზაციებს, რომლებიც ამის დაკანონებას იცნობენ. მაშასე, სანდრო ბრეგაძემ გაახმოვანა, რომ საკითხი რეფერენდუმზე სავარაუდოდ გავა სწორედ არჩევნების დღეს. დაუკავშირეთ თქვენ ეს ყველაფერი ერთმანეთს, ეს უკვე თქვენ უნდა გააკეთოთ დასკვნა, არის თუ არა ამის მიღმა არჩევნები მიზეზი, ან შეიძლება თუ არა იყოს ამის მიღმა პოლიტიკური ინტერესები მიზეზი. ეს ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო, რომ რეფერენდუმი, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქორწინების საკითხი და რომელიც დარეგისტრირა
ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გუში არჩევნების დღეს უნდა ჩატარდეს. ყოველ შემთხვევაში ამის იმედი აქვთ ამ საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელებს. მადლობა რომ გვიყურეთ მთელი დღის განმავლობაში. ხვალ უკვე დღის ამბებს ვახოსანაია გაუწყვება წინგელი და ხმაურიანი, რომელსაც ვახო წაიყვანს საინტერესო თემით, საინტერესო სტუმრებით. კარგად ძალებით.